საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ქართველ ხალხს ულოცავს საერთაშორისო თანამეგობრობა. დამოუკიდებლობის 105 წლისთავზე მილოცვა მიიღო ქართველმა ხალხმა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისგან. სპეციალურ მისალოდს წერილს აურჩელებს უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკიც. ათობით მილოცვას შორის, რომელიც საქართველოს საგარეო უწყებამ დღეს მიიღო, არ არის რუსეთის ფედერაციის მილოცვა, რაც კიდევ ერთი დასტურია, რომ ოკუპანტი ქვეყანა ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას პატივს არცემს. ქვეყნის დამეგობარი სტრატეგიული პარტნიორების გზავნილების შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ბატა, საქართველოს სტრატეგიული პარტნიორებისაგან და მეგობარი ქვეყნებისაგან დღეს დილიდან ათობით მისალოცი განცხადება გაკეთდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყნებისთვის საქართველოს დამოუკიდებლობას განსაკუთრებული ღირებულება და ფასი აქვს და სულაც არ არის გასაკვირი, რომ ერთადერთი გამონაკლისი ამ შემთხვევაში არის რუსეთი, რომელიც ვერ და არ აღიარებს საქართველოს დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას. დღევანდელ მილოცვებს შორის ალბათ განსაკუთრებულად გამორჩეული არის უკრაინის პრეზიდენტისა და ოფიციალური პირების მილოცვები. ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტმა საქართველოს პრეზიდენტსა და მთავრობას ვრცელი წერილი გამოუგზავნა. ვოლოდიმირ ზელენსკის მთავარი აქცენტები საერთო მტერთან ბრძოლასა და საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიის დეოკუპაციას შეეხება. მისალოცი პოსტი გამოაქვეყნა დღეს დავით არახამიამაც უკრაინის რადას უმრავლესობის ლიდერმა დასანანი უწოდა ფაქტს, რომ ევროპული არჩევანის სიმბოლო, ანუ ევროკავშირის დროშა, დღეს არ ფრიალებდა 26 მაისის აღსანიშნავ ღონისძიებაზე. ქვეყნისთვის ყველაზე სანუკვარ დღესასწაულზე ბუნდოვანი რჩება მისი მომავლის გეზი, წერს არახამია სხვა შორის ქართულენოვან ფეისბუქზე. დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს უკრაინის სახალხო დეპუტატი, ქართველ ხალხს ფრაქცია სლუგა ნაროდას წევრი მაქსიმ ტკაჩენკოც, ასევე ჩვენი ქვეყნის საერთო ისტორიებსა და ასევე დეოკუპაციაზე საუბრობს. თქვენო აღმატებულებავ, უკრაინელი ხალხისა და პირადად ჩემი სახელით გულწრფელ ადგილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენს ხალხებს შორის ურთიერთობა ეფუძნება ურთიერთ დახმარებასა და პატივისცემას. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი მტაცებლური შეიარაღებული აგრესიის პირობებში. ჩვენი სახელმწიფო ასევე ყოველთვის თანმიმდევრულად უჭერდა მხარს და გააგრძელებს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინელი და ქართველი ხალხი მოახდენენ თავისი ტერიტორიების დეოკუპაციას, დააბრუნებენ სამართლიან მშვიდობას უკრაინასა და საქართველოში და უსაფრთხოებას შავი ზღვის რეგიონში. ძვირფასო ქალბატონო პრეზიდენტო, გისურვებთ მტკიცე ჯანმრთელობას და წარმატებებს თქვენს სახელმწიფო საქმიანობაში, ქართველ ხალხს კი მშვიდობასა და კეთილდღეობას. გამარჯობა ნაშე რადმე близкие. ჩვენო მეგობრებო და ახლა თამამად შეიძლება ითქვას ჩვენო ძმებო, გილოცავთ საქართველოს დღეს, გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენო საყვარელო და ჩვენო დამოუკიდებელო საქართველო, გეუბნებით გულითად მადლობას თქვენი მხარდაჭერისთვის. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ. Дедеба საქართველოს. Слава Грузии, слава Украине, с днём независимости. და საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა. ენტონი ბლინკენის სახელით სპეციალური განცხადება ოფიციალურ ვებგვერდზე არის განთავსებული. წლევანდელ მიულოცვაში განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებულია რუსეთის უკრაინაში შეჭრის ფონზე ქართველი ხალხის ისევ ურყევნებაზე განაგზოს ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ სვლა. ასევე კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული შეერთებული შტატების მტკიცე პოზიცია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარების მიმართ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა ამერიკის შეერთებული შტატების უფლებიანმა ელჩმა საქართველოში კელი დეგნანმა, რომელიც დღეს ხვათაშორის თავისუფლების მოედანზე იმყოფებოდა ოფიციალურ ცერემონიაზე. სპეციალური მისალოსი ბარათი მიიღო საქართველოს მთავრობამ მისი უდიდებულესობა მეფე ჩარლზ მესამესაგან მოუთმენლად ველი თბილი მეგობრობისა და ძლიერი პარტნიორობის გაგრძელებას ჩვენ ორ ქვეყანას შორის ამ რთული პერიოდის წინაშე ყოფნის დროს, წერს გაერთიანებული სამეფოს მონარქი. დამოუკიდებლობა, თავისუფლება და სუვერენიტეტი ამ სამღირებულებაზე გააკეთა მოლოცვაში აქცენტი პოლონეთმა. ილია დარჩიაშვილს დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს რუმინელი კოლეგა და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე სრულ მხარდაჭერას აღუთქვამს. ჩეხეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრის იან ლაპოვსკის მისალოც წერილში კი აღნიშნულია, რომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანია და ასევე მისალოცი წერილები მიიღო ქართულმა ხალხმა სლოვაკეთის, შვედეთის, საბერძნეთის, ხორვატიის, ბულგარეთის, უნგრეთის, სომხეთის, ბელარუსის და ათობის სხვა ქვეყნების საგარეო საქმეთა ხელმძღვანელებისაგან. მილოცვები გაავრცელეს ევროდეპუტატებმა ვიოლა ფონ კრამონმა და ასევე ანა ფოტიკამ.
Cartul megobrebs gilotsavt am umnishnelovanes dges damoukidebulobis aghdgenis 105 tslis tavs, romelis ase lamazat aghinishna dges tavdatsvis zalebis monatsileobit. Isini zalian shtambetshdavebi arian da namdulat tavganzirviti brzvian rom sakartvelom daitsvas tavisi sazghrebi. Am sashineli agresiis fonze romelis regionshi khteba. Es qvelaperi kidev erti dadastureba imisa rom kartuli khalkhi ertgulia im biznes romelis daisakha im tavisuflebisa da damoukidebulobis romelis aratsleps aramet saukuneebs itvlis. Amerikis შეერთებული შტატები ამაყობს, რომ საქართველოს გვერდით დგას და ეხმარება ამ ქვეყანას ნამდვილი თავისუფალი ევროპული დემოკრატიის აშენებაში. Gilotsavt Sakartvelo, damoukidebulobis aghdganidan 32 წელი გავიდა. Როგორც საქართველოს დიდი მეგობარი და დიდი გულშემატკივარი, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ტაში დაგიკრათ და მოგილოცოთ. ევროკავშირი გააგრძელებს თქვენს გვერდით დგომას სრული დამოუკიდებლობის მიღწევამდე გასავლელ გზაზე. Ეს არ არის ადვილი იმ დროს, როდესაც შინაგანი და გარეგანი საფრთხეები საქართველოს კვლავ სხვა მიმართულებით უბიძგებენ. Მაგრამ თქვენ შეგიძლია დარწმუნებულები იყოთ, რომ ჩვენ ევროპის პარლამენტში გავაგრძელებთ თქვენ მხარდაჭერას ევროპისკენ მიმავალ გზაზე. Dacă Elsat tradițional s-a cartul os droșis pe lipsi ganatat, resim soplios cu alți oameni și sănătatea obiectivului, maciori șerte bulștate bis, de da calacșii Washington și Frederick Douglas și Sahelo bis chidi, asebe Stambul și Dublin și chidi bis cartul droșis pe lipsi ico, Bakoși Heidar Aliyev și centri, Slovacii s-a cartul os salcio da Strasburg și Europi sapcio, Suedezaria și Bernis Meri stauzi, asebe s-a cartul os droșa agmartes, s-a cartul os diplomatii ulit armament globis chartul obiectiv soplios maștabit cu alți oameni calacșii Gaia Marta, culturul organizației, gama pe nebida, sagerul lecției, sacartul oșesa hep.